მოგესალმებით, მე ნატო გოგელი ვარ, ეს კი გადაცემა არჩევანი მე. 1978 წელს ყაზახეთის ქალაქ ალმაჩი ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციისა და UNICEF-ის თაოსნობით გამართა კონფერენცია, რომელზედაც პირველადი ჯანდაცვის კონცეფცია დეკლარაცია შეასახეს. ამ დეკლარაციით პირველადი ჯანდაცვა განისაზღვრა როგორც ჯანდაცვის უმთავრესი კომპონენტი, რომელიც თანაბრად ხელმისაწვდომი უნდა იყოს საზოგადოების ყოველი წევრისთვის. Საქართველოს ქალაქებში პირველადი ჯანდაცვის სისტემა საოჯახო მედიცინის ცენტრების მეშვეობით ფუნქციონირებს. სოფლად კი ამ ფუნქციას რამდენიმე წელია სოფლის ექიმის ინსტიტუტი ასრულებს. გასულ წელს საქართველოს ჯანდაცვის სამინისტრომ მთავარ პრიორიტეტად სწორედ პირველადი ჯანდაცვის სისტემის განვითარება დაასახელა. რა გააკეთა სამინისტრომ, რადგან უჭირთ ამბულატორიების უწყებასთან კოორდინაცია და რა დარღვევები აღმოაჩინა სისტემაში აუდიტის სამსახურმა, ნახეთ ამთა კაკაურიცისა და აკაკი სიხარულიძის მიერ მომზადებული სიუჟეტი. სოფელ გალავნის ამბულატორია, რომელიც თბილისიდან 33 კილომეტრში მდებარეობს, ადგილობრივ მოსახლეობას ეკონომიკის სამინისტროს კუთვნილ ნახევრად დანგრეულ შენობაში ემსახურება. ექიმები, რომელთა სტატუსიც ფიზიკური პირია, შეშიზღუმელთან ექსტრემალურ სიტუაციაში პაციენტების მიღებას მაინც ახერხებენ. ისინი ვალდებულნი არიან საკუთარი სახსრებით იყიდონ სათბობი, მედიკამენტები, გადაიხადონ კომუნალური და ინტერნეტის გადასახადები. ჩვენი პრობლემა პირველში არის, რომ შენობა არ არის ჩვენი და ვარ ხიზნები, ამიტომ მის სრულად ათვისება არ ხდება და თავგებრობაში ვარ. გვაქვს ძველი, ანუ ამბულატორიის შენობა, რომელიც საერთოდ ამორტიზირებულია და იქ წარმოუდგენელია ნაშენდეს ახალი, იმის შეკეთება გამორიცხულია. მეორე პრობლემა ის არის, რომ ჩვენ ვართ, ნუ, სტატუსი ფიზიკური პირი. და ის რაც კეთდება, ყველაფერი, ანუ, თქვა ესა კომუნიკაცია, ინტერნეტი, დენი არის კომერციული ფასით, ამიტომ იზოლებული ვართ, რომ არც ინტერნეტი გქონდეს, არც გაზი გქონდეს, არც წყალის პრობლემა იყოს. გალავნის ამბულატორიის მსგავსი პრობლემები მთელი ქვეყნის მასშტაბით დგას. ამბულატორიების 36% გასარემონტებელია, 26% ნაწილობრივ გარემონტებული. სოფლების 51%-ს კი ამბულატორია საერთოდ არ აქვს. ექიმების უმრავლესობა პრობლემებზე საუბარს ტელეკამერების წინ ერიდება, თუმცა პირად საუბრებში ამბობენ, რომ მათი გაურკვეველი სტატუსი, სამუშაო პირობების უქონლობა და სახელმწიფოსგან უყურადღებო დამოკიდებულება კიდევ უფრო დიდ პრობლემას ქმნის. სოფლის ექიმის სახელმწიფო პროგრამის ეფექტიანობა, რომლის ბიუჯეტი 20 მილიონი ლარია, 2 წლის წინ სახელმწიფო აუდიტის სამსახურმას შეისწავლა. აუდიტის დასკვნაში აღნიშნულია, რომ პირველადი ჯანდაცვის განვითარების კონცეფციის უქონლობა მთელ სერვის პრობლემას უქმნის. რაც შეეხება პრობლემებს, რომელიც აუდიტის შედეგად გამოიკვეთა, პრობლემები უკავშირდება სამ ძირითად მიმართულებას. პირველი ეს არის მომსახურების ხელმისაწვდომობაში არსებული პრობლემები. კერძოდ, არ არის დადგენილი სტანდარტი, თუ რამდენ მოსახლეს უნდა ემსახურებოდეს ერთი სოფლის ექიმი. გარდა ამისა, გამოვლინდა სოფლები, რომელსაც საერთოდ არ მიეწოდება სოფლის ექიმის მომსახურება. დაახლოებით ეს არის 10,000 მოსახლე, რომელიც ამ მომსახურებას ვერ იღებს. გარდა ამისა, აუდიტის დასკვნაში აღნიშნულია, რომ პრობლემას ქმნის სოფლის ექიმის მონიტორინგის მექანიზმის არარსებობა და მათი დაბალი ანაზღაურება. ჯანდაცვის სამინისტროს ამ ეტაპზე რეალურად არ აქვს ბერკეტები, რომ განახორციელოს სოფლის ექიმების მონიტორინგი, რამდენად გავიდნენ ისინი სამუშაო ადგილას, რამდენად განახორციელეს მომსახურება, განსხვავებული პროდუქტიულობით მუშაობენ ისინი, თუმცა მათი ანაზღაურება არის ერთი და იგივე. შესაბამისად, ანაზღაურება არ ეფუძნება მათთვის მოტივაციის ამაღლებას. ჯანდაცვის სამინისტროში ამბობენ, რომ უკვე დაწყებული აქვთ აუდიტის სამსახურის რეკომენდაციების შესრულებაზე და რაც მთავარია, პირველადი ჯანდაცვის განვითარების კონცეფციაზე მუშაობა. თუმცა როდის გვექნება დასრულებული დოკუმენტი, კომენტარის გაკეთება უჭირთ. რა პრობლემას ქმნის პირველადი ჯანდაცვის განვითარების კონცეფციის უქონლობა, როდის დასრულდება დოკუმენტზე მუშაობა, რა გეგმები აქვს ოჯახის ექიმებთან და სოფლებში მდებარე ამბულატორიებთან დაკავშირებით უწყებას, რა ვალდებულებას აკისრებს სამინისტრო ადგილობრივ თვითმმართველობას, ამ საკითხებზე უფრო დაწვრილებით ჯანდაცვის სამინისტროს პოლიტიკის სამმართველოს უფროსი ქეთევან გოგინაშვილი საუბრებს. ყველა ქვეყანა ცდილობს, რომ პირველადი ჯანდაცვის რგოლი იყოს ძლიერი, ხაშთეფექტიანი მომსახურება. Da, vreau să te ori efecturia გაწეული სერვისები და ამცირებს სტაციონარის ხარჯს. ქვეყანას ეს კარგად არ გაცნობერებული და რაღაც 99 წლიდან აქ მუშაობ და სულ პირველადი ჯანდაცვის რეფორმა მიმდინარეობს, მაგრამ საკმაოდ რთულია და ნელ-ნელა ფიქრობთ, რომ ბოლოსკენ წავალთ და ეს წელი უნდა იყოს და მომავალი წელი, როგორც ჩვენ გვაქვს დაგეგმილი და როგორც ბატონ მინისტრი აცხადებს ხოლმე, ან პირველადი ჯანდაცვის გაძლიერების, განმტკიცების და ყოველ შემთხვევაში უკეთესი
პირობების შექმნისთვის ექიმთან. Ჩვენც ხშირად მოგმართავენ ხოლმე წერილობით, როგორც თქვით, რომ აქვთ კომუნიკაციების პრობლემა, აქვთ რაღაც შენობების და ამბულატორიის პრობლემა, აქ არის ცოტა ერთი უწყების ფარგლებს ცდება ეს. Ან არის ეკონომიკის სამინისტროს საკუთრებაში თვითონ ინფრასტრუქტურა, ან ეხა ტენდენცია წავიდა თუ მოგმართავს ადგილობრივი მუნიციპალიტეტი, რომ მათ უნდათ რომ გადავცეთ და თვითონ მოუარონ ამ ინფრასტრუქტურას, ჩვენ იმ პირობით, რომ ისინი შეინარჩუნებენ სერვისს, არ შექმნება საფრთხე იქ ექიმის განთავსებას, სერვისების მიწოდებას, ასეთ შემთხვევაში და თუ თან ინფრასტრუქტურას მოუწყობენ და რაღაც ან რემონტს ჩაუტარებენ, ან რაც მათ აკლიათ და იწერები, არ ვთქვათ, ან გაზიფიკაცია, ან წყალი, ამას ყველაფერს მოუწესრიგებენ, ჩვენ თან ახმართ, რომ გადაეცეს. რაც მე მახსოვს, აი რაც საქმე ჩემთან გადმოვიდა, 1-20-30 ასეთი წერილი იყო, უკვე დაიწყეს მუნიციპალიტეტებმა თავის თავზე ამ სათემო სერვისების აღება. მიხვდნენ, რომ უბრალოდ ქვეყანა ამას ყველაფერს ერთად ვერ გაწუდება. ჩვენც ვფიქრობთ, რომ რაღაცნაირად ეს პროცესი რაღაცნაირად უნდა დარეგულირდეს და უწყებათა შორის კომისია არსებობს, რომელშიც ეკონომიკის სამინისტრო, ჩვენ იუსტიციის სამინისტრო მონაწილეობს და ვფიქრობთ, რომ ასეთი ობიექტები, როგორც არის პირველად ჯანდაცვა, იგივე ტუბერკულოზის, იგივე ისეთი რაც სტრატეგიული ობიექტები, რაღაცნაირად ერთნაირი ხედვა შეიმუშავოს ქვეყანამ ასეთი რაღაცის მიმართ. ინფრასტრუქტურას ვერ შევხებთ, გაზიფიკაციას ვერ გავაკეთებთ, ეს ჩვენს კომპეტენციას უკეთდება, მაგრამ სამედიცინო აპარატურის შეძენვა, ინვენტარის შეძერა, ამას ისე და თვა ვცდილობთ ხოლმე, რომ ჩვენი ბიუჯეტის ფარგლებში ეს მოახერხოთ. თუმცა ეს ესე ერთეულად, მაგრამ მომათვის გარეშე რაღაცნაირად 2013 წლიდან ვაცხადებდით, რომ ახან უკვე უნივერსალურ ხელმისაწვდომობას მივახციეთ, უკვე ნელ-ნელა ხარისხზე უნდა გავაკეთოთ ორიენტაცია პირველად ჯანდაცვაზე, პრევენციაზე და პირველად ჯანდაცვის გოლის გაძლიერების გარეშე ეს ასე არ გამოვა. და 2014 წელშივე ვეცადეთ, რომ სოფლის ექიმებისთვის გაგვეზარდა ხელფასები და ნამდვილად 640 და 455 ლარი გახდა მათი ასე გადასაცემი, გადაეცა ექიმის ჩანთები, დოკუმენტაცია. მათ მართლა ძალიან დიდი როლი აქვს, ერთადერთი ადამიანია სოფელში სამედიცინო დახმარება პირველი რაც უნდა გაუწიოს და ოჯახის ექიმი რაღაც მღვდლის ფუნქციასაც ასრულებს. დაბადებიდან გარდაცვალებამდე სულ უნდა თვალყურს ადევნებდეს. ეს არის ამ პირველადი ჯანდაცვის. რა სოფლებში ეს მართლა ასეა. ინფრასტრუქტურიდან გამომდინარე შეიძლება მართლა არის პრობლემები, იმიტომაც დავაყენეთ, რომ შევიმუშაოთ რაღაც პირველადი ჯანდაცვის ერთიანი გეგმა. ეს არა მარტო სამინისტროს, ეს უწყებათა შორის, იმიტომ რომ არ არის პირველადი ჯანდაცვა ერთი უწყების. იქ აუცილებლად რეგიონული განვითარების სამინისტრო უნდა მონაწილეობდეს, ეკონომიკა თავისთავად, იმიტომ რომ მათი ინფრასტრუქტურაა და რაღაცნაირად ერთიანი გეგმის შემუშავებაზე მიდის მუშაობა. რაღაცა პირველი მონახაზი არის, მაგრამ ასე გასაზიარებლად უნდა რომ გავიდეს უწყების გარეთ და ყველას აზრი შეჯერდეს და მე რაღაც ერთიანი მათ იქცეს სამოქმედო დოკუმენტად, არასრანდაც სამინისტროს მთავრობის სამოქმედო დოკუმენტად პირველად ჯანდაცვასთან მიმართებაში. კარგად გადამზადებული პერსონალი გჭირდება, დაინტერესებული და მოტივირებული პერსონალი გჭირდება, კარგი ინფრასტრუქტურა გჭირდება. ეს ამის პირველადი დრაფტი გაკეთებულია, პირველადი პროექტი გაკეთებულია ამ გეგმის, თუმცა პარალელურად ვცდილობთ, რომ რაღაც ელემენტები ამ мотиваციის, რაც ჩვენ ინფრასტრუქტურის გარშე გვთქვი, რომ ჩვენს კომპეტენციას რაღაცნაირად ცდება. იმ კვირას შევპირებთ ასეთი უწყებათა შორის საბჭოს ჩატარება, სადაც გვინდა რომ განვიხილოთ მომავალი მოწყობის აქ არა მარტო პროვაჯანო თქვით, რომ ეს სტრატეგიული ობიექტების, რაც მათთან არის, რაც ჩვენ სერვისებს ასრულებს, რაღაცნაირად ერთიანი ხედვა ჩამოყალიბდეს ამასთან მიმართებაში. აი როგორ მოიქცეთ მომავალში ასეთ ობიექტებთან მიმართ. ეს ხედვა ჯერჯერობით ჩამოყალიბებული არა. ჩამოყალიბებული აქვს იმ ხრივ, რომ აი როგორც თუ მოგმართავს მუნიციპალიტეტები და უნდათ რომ აქ მოაწესრიგო რაღაცები გააკეთონ, ჩვენ ყოველგვარი პრობლემის გარეშე ერთადერთი მოთხოვნა რომ უნდა შეინარჩუნოს სერვისი და გაუმჯობესოს ყოფა ცხოვრების პირობები და მოღვაწეობის პირობები ექიმს ასეთი პირობით ძლიერი ამოვნებით ვაძლევთ ფლობელობაში, ანსარგებლობაში იმ ტერიტორიას, სადაც განთავსებულია პირველადი ჯანდაცვის გული და ამისი ძალიან ბევრი მაგალითი გვაქვს უკვე. ეს ძალიან კარგია, იმიტომ რომ ეს სერვისები მართლა სათემო სერვისები და მუნიციპალიტეტის დონეზე მისახედი სერვისებია. ნელ-ნელა ასეთი ნაბიჯები იდგმება რაღაც мотиваციის მექანიზმებს ვცვლით და დაფინანსების მექანიზმებს პირველადი ჯანდაცვის, რომ უფრო მეტად იყვნენ დაინტერესებული პრევენციაზე მიმართვით, არ იყვნენ დაინტერესებული ამ პაციენტების ჰოსპიტალში გაშვებით და ამისთვის რაღაც
ეს ყველაფერი ერთად იქნება სტრატეგიაში ასახული და დამტკიცებული ალბათ წლის ბოლოსთვის, ხო შეიძლება ასე ვფიქროთ, იმიტომ რომ 2017-ის ბოლოსთვის. ხო, ასე გვინდა რომ იყოს, იმიტომ რომ თვლით რომ უკვე ერთი პირველი ნაბიჯი ძალიან დიდი რო ხელმისაწვდომობა ყველასთვის ეს ფინანსური იქნებოდა გეოგრაფიული გავაკეთეთ, ახლა უკვე ხარისხიან მომსახურებაზე ხელმისაწვდომობა დაისახა სამინისტრო მიზნად. სოფლის ექიმის პროგრამის ბიუჯეტი არ არის მცირე ბიუჯეტი. ხელფასებიც რომ პოლიკლინიკებში შედევა 600 და 700 ლარი თბილისში სამხელ ახალფასები აქვს, ანუ არ არის ის ცოტა. Arts bebri ar ari, magram ki ragats tankhebs da ai am aseti tankhebshi rom sheeshvelos municipalitetebi an mere ragats khedva tu ikneba miqebuli rogor mouarot amas ai amaze gvinda ro ekims metat sheeshvelo da meti motivatsia kondes ro upro kargat ukro imaze ki ari fikros rogor gadaekhados elektroenergiis gadasakhadi fikros imaze ro am patsients rogor mikhedos statusis shetsula titon im shenobis me patronis garkveva მუნიციპალიტეტების უფრო მეტად ჩართვა ამ პროცესში, რაღაცნაირად ამ პროცესს დაარეგულირებდა მარტო სახელმწიფო, მათი მედად ვერ დატოვა. ანუ როლებიც არ არის გარკვეული. როლები გარკვეული რომ აქვს ეკონომიკის სამინისტროს ფლობელობაშია ის შენობები, სადაც ისინი მოღვაწეობენ. თვითონ ესენი არიან ინდივიდუმები ან ფიზიკური პირები, შეუძლიათ თავის სახლშიც კი გახსნან. ასეთი მოწყობა დახვდა, ნუ ერთად ყველაფრის შეცვლა საკმაოდ რთულია ხოლმე. ზოგს თავის დროზე 2008 წელი, 2009 წელი 2000 ლარი გადაეცათ, რომ მოეწყოთ თავისი ოფისები. 2011 უკვე კომპიუტერები გადაეცათ. ანუ რაღაცები ნელ-ნელა მათ თავის დროზე მიეცა ქვეყნიდან. ასე სულ პირდაპირ ქუჩაში არავის არ გაუშვია ისინი ინდმეწარმეებად. დაურიგდათ რა ინვენტარი, რაც ჭირდებოდათ, 800 ლარის ინვენტარი გადაეცათ და 2000 ლარი გადაეცათ, იმიტომ რომ ეს ოფისები მოეწყოთ. მაგრამ ეს იყო 2008 წელი, ისე უსვავშო და 10 წელი გავიდა მას მე. 2011-ში უკვე კომპიუტერიზაციასთან ერთად 700 კომპიუტერი, 700 ათამდე რაღაც ნუ ესეთი კომპიუტერები გადაეცათ, ლეპტოპები სხვათა შორის. მართლა სახლში ვარ მოწყობენ ოფისებს. არიან განთავსებული ან ძველი პოლიკლინიკის შენობებში, ან მუნიციპალიტეტის შენობებში, ზოგი ბიბლიოთეკის, ზოგი ბაღის და იქ რაღაცა ნაწილი აქვთ მათ, რომელიც ეკონომიკის სამინისტროსია. ეკონომიკის სამინისტროს ამ ყველაფერი, ნუ ესეთი მოწყობა იყო, რომ ყველაფერი უნდა ყოფილიყო ეკონომიკის სამინისტროს, რაც კი სახელმწიფოს ბალანსი იყო და ხა ეკონომიკის სამინისტროს რამ ხალხ ბიუჯეტი უნდა ყოფილიყო, ყველაფერს ერთად ესე კარგად გაარემონტოს, მისცეს. მათაც უჭირთ ეგეთი რაღაცები. ამიტომაც რახან ეს სათემო სერვისებად ითვლება და რახან მუნიციპალიტეტი თუ კი გრძნობს იმის ვალდებულებას, თუ აქვს ამის საშუალება და რაღაცაში შეეხიდება სოფლის ეკიმს, ჩვენთვის ეს ძალიან მისაღები იყო და ძალიან კარგი იყო. ანუ რაღაც შენობის ნაწილის გადაცემით მათ თავის თავზე იღებდნენ ამ ექიმის დახმარებას და გაზიფიცირებას, ელექტროენერგიას, რაღაც ბევრ რაღაცას უწესრიგებდნენ. ეს ნაკლები სოფელში ეს არ არის მოწესრიგებული კომუნიკაციები არა. აი, რა თქმა უნდა, კომუნიკაციები სოფელში ისედაც ბევრ სოფელში ისედაც არ არის, ხა რაღაცე წყალი, საკანალიზაციო სისტემა, წყალი, როგორც სოფელში, იქაც ისევე მიაწვდიან ამ კომუნიკაციას. იმ სოფელში და კი სადაც არის მოწესრიგებული ეს კომუნიკაცია და გაზი და წყალი არის შემონილი, ამბულატორიებში არ არის, ჩვენ ნახეთ ესეთი. აუცილებლად უნდა იყოს წყალიც და უნდა იყოს ყველაფერი, რაც საჭიროა მოთხოვნებს რომ უნდა მოყოლიყოს. ძალიან მინიმალური მოთხოვნები. სამწუხაროდ ეს არ არის დღეს სოფლებში. ხო, ხა, ანუ რაღაცნაირად თებია, კი. თავისია მინდობილი, ახან ინდმე წარმება ჩამოყალიბდნენ და თვითონ ასე ჩათვალეს, რომ შეეძლოთ. ხა ძალას ხარავენ რა და ასე, რომ მერმე სოფელში არავინ ძალით არავინ არ გაუგზავნიათ. თვითონ ჩათვალეს, რომ შეძლებდნენ ამის პასუხისგებლ. თუმცა სახელმწიფო კიდევ ამბობ, რომ იმათ კი ჩათვალეს, რომ შეეძლოთ იმ 600 ლარით ამ ყველაფრის მოწყობა, თვითონ დათანხმდეს, რომ თვითონ ჩათვალო, რომ ამ ყველაფრის გააკეთებდა და დადო კონტრაქტი სახელმწიფოსთან. სახელმწიფომ ეს ასე მარტივად არ შეხედა ამას და ცდილობს, რომ რაღაცნაირად ყველანაირად დაეხმაროს, რომ ის 600 ლარი არ იყოს სულ გადასახადებზე და სულ რაღაცებზე მიბმული. აუდიტი სამსახურის ანგარიში იყო ამასთან დაკავშირებით საუბარი, რომ მონიტორინგი არ არსებობს ზოგადად ამ სისტემის. თქვენ თუ ახორციელებთ ამ მონიტორინგს? ყველაზე კარგი მონიტორინგი არის სტატისტიკა, რომელიც აჩვენებს ან სიკვდილე არ ისე, როგორ არის მონიტორინგის მექანიზმებიც არსებობს, მაგრამ აი სულ რა კონდეს ქვეყანას არანაირი მონიტორინგი და საერთოდ დაიბანოს ხელი და არაფერი არ გააკეთოს. ჩანს კარგად სიკვდილანობის და ავადობის მონაცემებში, ხო? სამედიცინო
საქმიანობის სახელმწიფო რეგულირების აგენტო, რომელსაც მისი მოვალეობა ხარისხის კონტროლი, ასეთი მონიტორირება სამედიცინო დაწესებულებების, სამედიცინო დაწესებულებების თავიანთი ვალდებულება რომ ანგარიშგება წარმოადგინოს, ეს სოფლის ექიმები, ასე ხელდამშვენებლი არის ყოველ თვე აკეთებენ რეპორტინგს, რომ ამდენი შემთხვევა იყო, ამდენი ეს იყო, ამდენი წამალი დავხარჯე, ამდენი ეს გავაკეთე. Ანუ იმ თანხას პირდაპირ ასე მოჭრლად რომ არ ვიცით რაში ვაძლევთ, ასე არ არის. ეს ყოველ თვე აკეთებენ ანგარიშგებას და ჩვენ საქმის კურსში ვართ იმათ რა გააკეთეს. ყავს მონიტორინგის მონიტორის სამსაფეხურიანი მონიტორირების სისტემა გვაქვს კიდევ სოციალური მომსახურების აგენტოში, სადაც მათ კონტრაქტი აქვს დადებული და ერთი რომ თუ რამე ისეთი აი რაღაც ან მომატებული ასე ან რაღაც ხარჯვა და რაღაც რო ადევნებენ თვალყურს, თუმცა უფრო სხვანაირ მონიტორირებაზე, უკვე შესრულებაზე და მათ წახალისებაზე და მეტად უფრო დაინტერესებაზე მიმართული მექანიზმები გვინდა რომ შემოვიტანოთ, არა იმიტომ რომ ფულისთვის, არა იმიტომ რომ მათ უფრო მეტი ეს კონდეთ სურვილი, უფრო მეტი მიზეზი რომ უკეთე მუშაონ და ხარისხზე გავიდე. რა ხარისხის სიმდიდრე. შესაძლოა ეს ახალი ხედვა შემუშავდება. არა, ეს პარალელად ვცდი, არა. პირველად ვცდილთ რომ პირველადი ჯანდაცვის რგოლში, საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ფარგლებში, აი რაღაც ნაწილი ცვლილებები ხა შევიდა. სწრაფად ალბათ მარტამდე რაღაც ნაწილი ცვლილებები განხორციელდება. სოფლის ექიმებთან უფრო ცოტა მოგვიანებით ალბათ წლის მეორე ნახევრისკენ. კონკრეტულად რა ცვლილებები შეიძლება შეეხოთ? უფრო ისეთი, აი უფრო ხარისხზე ორიენტირებული, არა მომსახურებას აწუდიან, ამაზე ნუ ჯერტიფიცი აქვს დადებული და აუცილებლად უნდა მეაწუდონ ეს მომსახურება და არავინ არ უნდა დატოვონ მომსახურების გარეშე ეს ადამიანური, როცა ასე პროფესიას ირჩევ, ეს ჩვეულებრივი ამბავია. კი, მითუმეტეს რომ ხა სულ არაფერს არ გვაძლევენ და ხელფასზე არ მოგვეცარიელი ხელები თამას ვაკეთებო, ასასე არ არის. უფრო მეტად ხარისხზე გვინდა ორიენტირება. ის რომ ხელმისაწვდომობა არის ის რომ მომსახურება ხარისხი დაფინანსების გარეშე, საკმარის დაფინანსების გარეშე რამდენად მიიღწევა. ამიტომ თუ აი დაფინანსების მექანიზმების მექანიზმები შეიცვლება დაფინანსების ისე რომ მათ მეტი სტიმული კონდეთ რომ უფრო ხარისხიანი მომსახურება და გაიზომება. ხელ კაპიტაცია პირველადი ჯანდაცვის ქსელში რომელიც თვითონვე ამბობე რომ ეს საკმარისია იმისთვის რომ მომსახურება. უბრალოდ კაპიტაციასთან ერთად შეიძლება სხვა დაფინანსების რაღაც სტიმულები გაუჩნდეთ მათ რომ აი რაღაც ამდენი რაღაც აი როგორც იმუნიზაციაში რო გჭირდებოდა დავამატეთ რაღაც რაღაც მოცვის ამდენი რაოდენობაზე კიდე ერთი ლარი ემატებოდათ. რაღაც ესეთი სტიმულები ალბათ გაუჩნდებათ მათ, რომ დაინტერესებულიყვნენ ხარისხიანი მომსახურების მიწოდებით. ისევე სოფლის ექიმებშიც რაღაცები უნდა შეიცვალოს. ასე აღარ დარჩება, თუკი ხარისხზე გვინდა ორიენტირება და ეს ყველაფერი ამ ერთ წელიწადში და წელიწადნახევარში უნდა გამოჩდეს. ხა ჯანდაცვის სისტემას აქვს ერთი კონცეფცია, რომელიც რამოდენიმე ფურცელია სულ, ხო? და არა აქვს რაღაც ესეთი მთლიანი სტრატეგია, მაგრამ დარგი ვითარდება და უამრავი ცვლილებები და უამრავი რეფორმები მიდის. სტატუსი რამდენად შეიძლება შეეცვალოთ ამ პირებს, ამ კონცეფციაში იქნება ამასთან დაკავშირებით? ყველაფერი უნდა იყოს როგორც ორგანიზაციული მოწყობა, ისე დაფინანსების მექანიზმები, ისე თვითონ ინფრასტრუქტურული მოწყობა, ეს უნდა იყოს ერთიანი მთლიანი დოკუმენტი, არა მარტო პირველადი ჯანდაცვის სექტორის მთლიანი ქვეყნის ხედვა უნდა იყოს ამაში და ეს ერთი სექტორის ფარგლებს ახანცილდება, ცოტა უფრო რთული დოკუმენტია ვიდრე მარტო ჯანდაცვის სამინისტროს ფუნქციების იქ გაწერა. ბევრ რამეს ვაკეთებთ, მაგრამ აი ესე ნელ-ნელა რომ მიდის თითქოს არ ჩანს და ერთად ცოტა ჯადოსნური ჯოხით მოგქნება, ცოტა ძნელია. მდგომარეობა გურიაში რა პრობლემები აწუხებთ ექიმებს და მოსახლეობას ნახეთ ჩვენი ჟურნალისტების მიერ მომზადებული სპეციალური სიუჟეტი. ეს ეგრეთ წოდებული ახალგაზრდული სახლია ჩოხატაურის მუნიციპალიტეტის სოფელ შუაფარცხმაში, თუმცა ადგილობრივები მას მაინც საექიმო ამბულატორიას უწოდებენ. აქ ექიმი და ექთანი ზემოფარცხმის ამბულატორიდან კვირაში ერთხელ ახერხებენ მოსვლას. შესაბამისად ძნელია მოსახლეობისთვის ჯანდაცვის ხელმისაწვდომობაზე საუბარი. იყო რაფერ შეიძლება კვირაში ერთი დღე არის აქანი. დანარჩენია ზემოფარცხმაში და აქედან მოხუცებულები ვერაფრით გადიან შილოში. და თუ ექიმთან არ მიხვედით მიმართვა აუცილებელია. მიმართვა აუცილებელია. რამდენჯერ მინდა წასვლა ექიმთან და ვერავითარ შემთხვევაში მიმართვა რო არ მაქვს აღრღებულობები.
Shua partsmina zemo partsmis saekimo ambulatoriamde 5 kilometria. Ik misul Avantkovski shesadloa ekimi arts daqhtes. Iseve rogorts chven. Ambulatoris ektani ambobs ro saqiroebis shemtkhovashi savatmqoposhi tsarsadgeni mimartvit da tsera problemas ar tsarmoadgnis da amistis kilometrebis gavla saqiro sulats araris. Doktor movida vapopi, mants ar ikneba piroba ro isa ta shepekheba. Anu au tu Avantkopi vera movida, mants xteba mimartvebis muzodeba. Rogo Ha, vei cauși de biană, gort. Telefonit? Ha, nici se cade. Da, anu, ești cam gust diagnoză care se cade să vă homi martva, dar rog, ore și zi, ba? Da, da, și de ba. Ჩვენი რესპონდენტი შუა პარტხმის მოსახლეობის პრეტენზიებს არ იზიარებს და ამბობს, რომ მათ იქ მისვლის ვალდებულება არ აქვთ. იგი განმარტავს, რომ შუა პარტხმაში ადგილობრივი ხელისუფლების თხოვნით მათი კეთილინებით მიდიან. ნინო შაქარიშვილი ამბულატორიაში არსებულ პრობლემებზე საუბრობს, რომელიც თვალშისაცემია. მართლაც რთულია ისაუბრო ხარისხიან სამედიცინო მომსახურებაზე, როცა აქ მომუშავე პერსონალს ელემენტარული ჰიგიენური პირობებიც კი არ აქვს. ამბულატორიაში, რომელიც 7 კომლიან სოფელს ემსახურება, არც საპირფარეშოა და არც გათბობა. იგივე სიტუაციაა ჩოხატაურის მუნიციპალიტეტის სხვა სოფლების ამბულატორიებშიც. ავარიული შენობები და სველი წერტილების არარსებობა საერთო პრობლემაა. ანალოგიური საკითხი აწუხებს ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის სოფელ შუხუთშიც. ადმინისტრაციულ შენობაში შესახლებულებს წვიმის დროს პრობლემები ექნებათ. წყალი ჩამოდის და რა შეგვიძლია ვცდილობთ. ხალხი მე მგონი უნდა იყოს კმაყოფილი და შუხუთის უბნის ექიმის ვარდო პატარაიას თქმით, სოფელში მცხოვრები 2200 ადამიანისთვის ორი საშტატო ერთეული საკმარისი არაა. ექი მცირე ხელფასეთ და ხარჯებზეც ამახვილებს ყურადღებას. აი ეს საწვავის პრობლემა, ეს ყველაფერი ჩვენ ფიზიკური პირები ვართ მოიხსენებენ და არავინ ჩვენზე ვერავინ ვერ ზრუნავს. ჩვენ თვითონ ზრუნავთ ჩვენ თავზე და არც ისე ადვილია ახლა დაიმკვიდრო კარგად თავი მარტო შენი ამ მცირე ხელფასებით. Finansul problemele საუბრობენ აკეთის ამბულატორიაშიც. Ხელფასი რა ჩვენ გვაქვს ხელფასი დაარქვეს ხარჯები. Ხელფასი რომელიც რაც ჩვენ გვაქვს არ ვიცით რა ნაწილია აი ამ ხარჯებისა, რომელსაც რომელიც შეიძლება სახში წავიღოთ. Რა დავხარჯოთ, რა მოვიხმაროთ ჩვენი სარგებლობისთვის არ ვიცით. 650 ლარიდან 130 საშემოსავლოს ხარჯებია. Ზურგეთის მუნიციპალიტეტის სოფელ დვაბზუ იმით არის გამორჩეული, რომ ამბულატორისთვის ახალი შენობა აქვს, თუმცა ექიმს, ექთანს და მადამხმარეს იქ გადასვლა არ სურთ. ამბობენ, რომ ძველ შენობაში მუშაობა უფრო კომფორტულია. ამბულატორის ექთანი ქეთევან ხავთას იწუხს, რომ ხელფასის გაყოფა სხვისთვის უწევს. ორი თანამშრომელი ვართ ფაქტიურად, ექიმი და ექთანი და ერთი არის შტატი გამოქმნეს და მუშაობთ ორივე შტატს. Ლაბზუსგან განსხვავებით, საკუთარი შენობა არ აქვს ზურგეთის მუნიციპალიტეტის სოფელ ბოხვაურის ამბულატორიას, რომელიც ერთ ოთახშია განთავსებული. ველია და ამწუთასებიდან წყალი უვლის და გადასახურია და რა ვიცი. ძირითადად ახალი ვართ ის. აღსანიშნავია, რომ ამ სიუჟეტზე მუშაობისას ფარცხმის თემის ექიმის მსგავსად სოფლის ექიმი არც ლაბზუსში დაგხვედრია და არც ბოხვაურში. Კონტროლდება თუ არა ამბულატორიები, მოწოდება თუ არა იქ მომშავე პერსონალის კვალიფიკაცია, ვინ არის პასუხისმგებელი არსებულ პრობლემებს და მოგვარების რა გზები აქვს სოციალური მომსახურების სააგენტოში, რომელსაც საექიმო ამბულატორიები ექვემდებარებიან. ამ და სხვა მნიშვნელოვან თემებზე გადაცემაში სოციალური მომსახურების სააგენტოს გურის სამხარეო ცენტრის უფროსის მოადგილე ვასილ ხომერი კი ისაუბრებს დაგვალოდეთ სტუმართან ერთად რეკლამის შემდეგ გურია ნიუსის სტუდიიდან დაუბრუნდებით. Წარში ვარ ჩვენი სტუმარია სოციალური მომსახურების სააგენტოს გურის სამხარეო ცენტრის უფროსის მოადგილე ვასილ ხომერი კი მოგესალმებით ბატონო ვასო დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემა პირველადი ჯანდაცვა და ამბულატორიები თქვენი მონაცემები ძალიან საინტერესო იქნება გურიაში სტატისტიკასთან დაკავშირებით რა მდგომარეობა გვაქვს დღეს ამბულატორიებთან დაკავშირებით თუ გაქვთ ზუსტი მონაცემი რამდენი ამბულატორია მოქმედებს გურიაში პირველში მოგესალმებით და წლევანდელ წელს მეულოცავ თქვენს მაყურებლებს, მოგულოცავ თქვენს და მერტით ესელი ნაყოფიერი ყოფილიყოს თქვენთვის. რაც შეეხება მონაცემებთან დაკავშირებით, ვკითხეთ, რომ გურის ყველა თემში ფუნქციონირებს ჩვენი ექიმები. ყველა თემში და არა ყველა თემში. ყველა თემში. ამიტომ მინდა გითხრათ, რომ ეს დამოკიდებული არის სოფლების სიდიდეზეც,
ახლა ძირითადად ეს არის ერთი ექიმი და ერთი ექტანი, ხოლო გარკვეული ისეთ სოფლებში, სადაც მოსახლეობის რაოდენობა მეტია და სოფლების რაოდენობაც დიდია, იქ შეიძლება იყოს ორი ან სამი ბრიგადა, ასე ვთქვათ, ორი ექიმი და ორი ექტანი და სამი ექიმი, სამი ექტანი. ამიტომ ერთი მინდა აღნიშნო, რომ ამ ექიმებთან დაკავშირებით ფაქტიურად გურიაში სიტუაცია ისეთი, რომ მოცული არის ყველა სოფელი, იმ გაგებით, რომ ფაქტიურად რადგან თქვათ სოფელი დიდია და თქვათ თემი დიდია და სოფლები იქ ექიმის რაოდენობაც თქვათ ერთზე მეტია, ამიტომ მოსახლეობას საშუალება აქვს, რომ მიმართოს თქვათ ამბულატორიებს. აგრეთვე ძალიან დიდ სოფლებში ცალკე არის თქვათ კაბინეტი, სადაც ექთანი და ექიმი შეიძლება იყოს. დიდ სოფელს, ანუ რას გულისხმობთ? მაგალითად ჩუხუთში 2200 ადამიანი ცხოვრობს და მხოლოდ ერთი ექიმი და ექთანია და ზუსტად ჩვენი დიდ სოფელს გეტყვით, რას გულისხმობთ? ახლა მაგ შემთხვევაში დაახლოებით ახლა თქვათ 2500-3000-მდე ადამიანი თქვათ თუკი სოფელი არ არის ძალიან გაფანტული და ძალიან დიდი ტერიტორია არ უჭირავს თქვათ ერთი ბრიგადა ემსახურება ხოლმე, მაგრამ ახლა ჩოხატაურში ხშირად არის შემთხვევები, როცა სოფლებში არ არის მაგდენი მოსახლეობა, თქვათ შეიძლება ორ თემშიც არ იყოს, მაგრამ იმის გამო რომ ის რაიონული ცენტრიდან დაცილებულია, თვითონაც დიდი მოცულობა უჭირავს, ამ შემთხვევაში მოსახლეობის რაოდენობაც არ არის გათვალისწინებული და ექიმი და ექტანი მაინც არის. მაგალითად სურები მოავიღოთ, ხო, ხო, ძალიან სერიოზული პრობლემა შენობის თვალსაზრისით, თუ გაქვთ ეს ინფორმაცია სერტიფიცირებული ექიმებთან და ექთანთან, როგორც ცალკე ფიზიკურ პირებთან და სახელმწიფო მათგან, ასე ვთქვათ, შეიძენს მომსახურებას სოფლად. რეალურად ეს პიროვნებები მომსახურებას ეწევიან ამ სოფელში და სახელმწიფო მათთან აქვთ ხელშეკრულება, მაგრამ სამინისტროს არსად არ გააჩნია, ასე ვთქვათ, ქონება. ის შენობები, სადაც განთავსებული არის ამბულატორიები, შეიძლება იყოს ცალკე ყოფილი ძველი ამბულატორიის შენობა, ან თვითმართველობის შენობა, ან თქვათ რაიმე სხვა ფართი, არც ერთი ფართი სამინისტროს ბალანსზე არ იმყოფება. ამიტომ ჩანდაცვის სამინისტროს მხრიდან ამ ფართებზე გაწეული რაიმე თქვათ დამატებითი დანახარჯი უფრო არამიზნობრივი ხარჯი იქნება და სამინისტროს მხრიდან, მაგრამ როგორც ჩემთვის ცნობილია, თქვით გურიის მასშტაბით რამოდენიმე სოფელში თქვათ თავად თვითმართველობა, თქვათ აი სოფელის თემთან ერთად თვითმართველობა ჩაერთო და მოწესრიგდა ეს პირობები, იმიტომ რომ ფაქტიურად ეს არის, ასე ვთქვათ, ეს პროგრამა სახელმწიფო პროგრამაა და ამიტომ ამ პროგრამის მიზანია, რომ მოსახლეობის მომსახურება და ძალიან კარგია, როცა თვითმართველობა აქტიურად ერთვება ხოლმე და პირობები მოწესრიგდება. პრობლემა არის იგივე დააღზუში, მაგალითად არის ახალი ამბულატორია შერებული, თუმცა გაირკვა ჩვენი სტუმრებისას, ჩვენი ჟურნალისტები იყვნენ, რომ ახალ შენობაში არ გადადიან ექიმები და ექთანიც, იმიტომ რომ უფრო კომფორტულად არიან ადმინისტრაციულ შენობაში, რასთან გვაქვს საქმე ამ შემთხვევაში, როდესაც აი სწორედ ამბულატორია არ მოწყობილი და არ მიდიან ამ დროს, სხვა თქვათ იგივე ბოხვაურში შენობაც არ აქვს და წყალი ჩამოდის, ნუ არაფერს აღარ ვამბობ, თითქმის ან ყოველას პრობლემა არის სველი წერტილების არარსებობა და პირველად ჰიგიენაზე მათ ხელმისაწვდომობა არ აქვს. ესეც თვითმართველობას უნდა მოთხოვოთ თუ ჯანდაცვის სამინისტრო გეტყვით გულახდილათ, რომ თვითმართველობას მოვთხოვოთ, ახლა მოვთხოვოთ რა, ახლა ჩავთვალოთ, რომ ნებისმიერი სახელმწიფო სტრუქტურა თავად არის დაინტერესებული, რომ მის არეალში მყოფი მოსახლეობა იღებდეს სახელმწიფო სერვისებს სრულიად. ეს სამინისტროს ინტერესიც არის, სააგენტოს ინტერესები და დარწმუნებული ვარ თვითმართველობის ინტერესიც არის. თუ აბზუს მაგალითზე გეტყვით, რომ როგორც მე ვიცი, ახალ ამბულატორიაში ფაქტიურად ძალიან მცირე დეტალებია დარჩენილი, რომ პირობები მოწესრიგდეს და თქვათ იმ ექიმთან და ექთანთან ერთად პრობლემა იქნება გადაჭრილი. იმიტომ რომ თვით ის ახალი ამბულატორიის შენობას და თქვათ ძველი ფართი, სადაც არის ექიმი, ეს ყველა თვითმართველობი, იმიტომ რომ სამინისტროს მიერ თქვათ ამ ფართის გაკეთების შემდეგ ის თვითონ ის შენობას გადაეცა თვითმართველობას და იმიტომ რომ თვითმართველობამ გააგრძელოს ამ თქვათ შენახვა როგორც ჩანს. ექიმები ძალიან ხშირად ყველგან საუბრობენ მიზერულ ხელფასებზე, ანუ ხარჯებზე, რომელსაც სამინისტრო ამას არქმევს,
Da, ambobeni rom, amat ariciian ubralot estan kha konkretulat mati khelpasi ramdenia, ramdenia kharjistvis gankupnili da qola saubro. Rogorc tsegana unishne ekimebtan gaformebulia khelshekuleba rogorc fizikur pirebtan da sakhmzepo matkan sheitsens am momsakhurebas. Roitsa tliani tanha chairitsheba ეს თანხა გულისხმობს ფაქტიურად ამ სერვისის გაწევას. Რაც შეეხება მე როგორც ვიცი თვითონ ექიმები თავად აკეთებენ ამ თქვა ხარჯებს, იმიტომ რომ ლოგიკურია თუ კი ის რაღაც ხარჯს ეწევა, შეუძლია ეს ხარჯი ახლა ის დარეგისტრირებულია როგორც ფიზიკური პირი საგადასახადოში და ახლა თუ კი მთლიანი ჩარიცხულ თანხაზე ის ექიმი არ გასცე, არ გააკეთებს ხარჯვას, ლოგიკურია რომ მთლიანი ჩაეთვლება მოგებად. Da. Are შემთხვევები, როდესაც უბრალოდ მთლიანად მას ეს თქვა მთლიანი თვის ჩარიც სხვა მოგება აქვს. Ამას იმიტომ გეკითხებით, რომ წამლებიც მათ უნდა იყიდოთ თქო რაღაც პირველად. Არა, ხო, ვიტყვი ახლა წეგანაც თქვი რომ, იმიტომ რომ ეს კონტროლს ახორციელებთ. Რა ხარისხი ეს თქვა მედიკამენტებს ყიდულობენ, ნამდვილად ყიდულობენ თუ არა? Მაგაზეც არის შემთხვევები, როდესაც თქო ნემსიც კი თქო იგივე სახოვი ბამბა რამდენჯერმე უთხოვია ადგილობრივს. Კი, გეტყვით, თქვათ ექიმებს აქვს ჩანთები, მეცაც გეტყვით რომ მიუხედავად ამ მომსახურების და ექიმებს თქვათ სპეციალური ამბულატორიული ბარათები, ჟურნალები, თქვათ სპეციალური ფორმები სამინისტროს გადაეცა პერიოდულად აუცილებლად, აგრეთვე სააგენტო მაქსიმალურად ეხმარება თქვათ როდესაც მედიკამენტები, რეცეპტით გამოსაწერი მედიკამენტები თქვათ რეცეპტის ბლანკების დაბეჭდვაშიც ეხმარება და აძლევს სააგენტო. ხოლო რაც შეეხება ახლა გვიტყვი გულახდილად, ახლა სამინისტროს სააგენტოს ახლა მისი ადამიანური რესურსი არ არის, არის მწირი, ხოლო ეს თვითონ ეს პროგრამა საზოგადოებისთვის არის. ამ დროს ერთ-ერთი ყველაზე კარგი, თქვათ, ასე თქვათ, კონტროლი არის თავად ის საზოგადოება, ვისაც ემსახურება, იმიტომ საზოგადოებისთვის არის ეს პროგრამა და სახელმწიფო ფულს მაგითო ხარჯავს. გულახდილად გითხრათ, მე არც სამინისტროს ხელი ხაზიდან გამიგია და ჩემთანაც თქვათ არ მომმართავს მოქალაქეს რო თქვათ ექიმი მას ცუდად მოემსახურა, ან თქვათ რაღაც ნემსი თუ რაღაცა მოსთხოვა, რაც უნდა მოსთხოვა. ერთი შემიძლია გითხრათ სრულიად გულახდილად. Თუ კი ნებისმიერი ასეთი შეთხოვინება იქნება და ზარი იქნება, ხო? არა აქვს მნიშვნელობა ეს მოქალაქისგან იქნება თუ თვითმართველი ერთეულისგან იქნება, სააგენტო აუცილებლად შეისწავლის ნებისმიერ საკითხს ინდივიდუალურად და რა თქმა უნდა მიიღებს შესაბამის რეაგირებას. ამლების ხარისხს აუწმებთ. ამას ხალხობრივი ხარისხი. ახლა ერთი შემიძლია თემას არსებობს უხარისხო და ხარისხიანი წამლები. თქვენ როგორც სააგენტო, რომელიც არის პასუხისმგებელი და ზედამხედველი და ამ ამბულატორიების და ექიმების, თუ ამოწმებ იმ წამლების ხარისხს, რომელიც ამბულატორია. გულახდილად გითხრათ, რომ ფაქტი არ გამიგია, რომ ექიმი წამას თვითონ ამზადებდეს. ლოგიკურია ექიმს წამას გულოს აფთია. გასაგებია, თუმცა არის ხარისხი და უხარისხო. ხო, გასაგებია, მაგრამ ახლა ერთი შემიძლია გულახდილად გითხრათ, რომ ექიმი წამას გულოს აფთიაში. და აფთიაში რო წამალი შედის, ახლა ის როგორც მე ვიცი, ცალკე რეგულაციებით რეგულირდება და ახლა არ ამგონია რომელიმე აფთიაქი ფედავდეს და კუსტარულად ამზადებული წამალი შეიტანოს, იმიტომ რომ ახლა ნებისმიერ ჩვენთაგან ის, როდესაც ექიმი გამომიწევს წამალს. Ну, конечно, это контролируемо как-то. Ара, გაკონტროლო ახლა წამლის ხარისხს სააგენტო და სოხომერიკი. Ну, вот это вот, типа, უბრალოდ რო შეამოწმოთ, ქონია შემთხვევა, რომ ამდენი წლის მანძილზე შეგიმოწმებიათ, თუნდაც აი რადეს ექიმის ჩანთაში არის თუ არა. ექიმის ჩანთაში გეტყვით. და გასული, თქვა ან ახლა მე თქვენ დაგისვამთ კითხვა თქვა ასე. თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ ექიმი, რომელიც ემსახურება სოფელს? ბოლოს და ბოლოს პირველში თქვა, რომ ის არის ადამიანი. მის თავს მიცემს უფლებას, რომ თქვა იგივე მოქალაქეს მან პირადად საკუთარი პასუხისგებლობით გაუკეთოს წამალი, რაც თვითონვე იცოდეს, რომ ცუდს გამოიწვევს. არ ამგონია. ნებრივეს არ უნდა მოხდეს, მაგრამ დასაშვებული ყოველთვის არსებობს ამ ამიტომ ნებისმიერი შემთხვევა. მითუმეტეს იმ ფონზე, როდესაც ჩვენ აი სულეთ ღიად გვაქვს ამის ფაქტი, რომ გაირკვა რომ თუნდაც მიმართვებს, რომლებაც ზუგნის ექიმებმა უნდა დაწეროს კლინიკებისთვის, კონკრეტული პაციენტებისთვის, წერეთ ტელეფონით. არა, მოი ასეთი რაღაცა ვისაუბროთ. ანუ სულაც არ არის ეს მარტივად რომ ციტირება რომ მოახდეს, სულაც არ არის თუ რაჭი რომ ამბულატორიაში მივიდეს პაციენტი. არა, მოლა ახლა მოდით ასეთი რაღაცა ვთქვათ მაშინ. სოფლის მომსახურება ექიმის მიერ. ასე წერა თქვენ აღნიშნა არის პირველადი ჯანდაცვა. პირველადი ჯანდაცვა ახლა გავყოთ, ეს არ არის გადაუდებელი დახმარება სულ. ახლა გადაუდებელი როცა ოჯახში არის, თქვათ, ან უბედური შემთხვევა, ან რაღაც გარკვეული ჯანმრთელობის უეცარი გართულება, ჩვენ ვიცით რომ არის ნომერი, რეკავდა, მოდის სასრაფო გადაუდებელი დახმარება.
თავად ეს ექიმები, ასე ვთქვა, სოფელში ეწევიან პროფილაქტიკურ პატრონაჟურ სამუშაოს, ეს არის პირველადი მიმართველები, ვინც ეხმარება მისი სოფლის მოსახლეობას, რომ სწორად გაუწიოს კონსულტაცია. მეტიც, ეს ექიმები ამ სოფელში მუშაობენ როგორც ახალდაბადებული ბავშვებთან, ეს არის პირველადი პატრონაჟი, თქვათ, იმ ორსულებთან მუშაობა, აგრეთვე ქრონიკული დაავადებებთან, თქვათ, ავადმყოფებთან მუშაობა. ახლა ისიც კარგად ვიცით, რომ როდესაც ის ექიმი სოფელში ამდენი წელია მუშაობს, იმ სოფლის მოსახლეობა მან შესანიშნავად იცის. სრულებით არ არის გამორიცხული, არათუ ახლა ჩათვალოთ, რომ ის ექიმი არის ამ სოფლის, ასე ვთქვათ, პირობითად ოჯახის ექიმი. და ჩვენ ძალიან ხშირად გქონია შემთხვევა, თქვათ, ჩვენი ბავშვიც რო ყავს, თქვათ, პედიატრთან, რამოდენიმეჯერ რო ყოლია, ჩვენ თვითონ გქონია შემთხვევა, რომ ბავშვი რაღაცა დაახველა, ტელეფონით მიგვიღია კონსულტაცია ჩვენი ექიმისგან, ამიტომ რომ ჩვენ მაქ და დასკვნის დაწერა, რა რა შეიძლება დასკვნა, მიმართვა დასკვნა არის. ანუ მიმართვის დაწერას გული. მიმართვა, ეს არის გეტყვით ახლა, მიმართვა. ანუ დასაშვებად მიგაჩნიათ ტელეფონით. დასაშვებად მე გეტყვი დაბი. დასაშვებად მიმაჩნია მე ექიმის ის საქციელი, რაზეც ის თვითონ აგებს პასუხს. იმიტომ რომ როდესაც ექიმმა ჩააბარა სპეციალურ სერტიფიკატის გამოსავალი, სახელმწიფო მის აღიარა სერტიფიცირებული ექიმად, ის თავად მუშაობს პაციენტთან, ბოლოს დაბოლოს როდესაც მას პაციენტი მიმართავს და თქვათ გასინჯავს, ის თავად არის პასუხისგებელი მიჯანმრთელობაზე. ის თუ ჩათვლის, რომ ამ პაციენტს მიმართვა აჭირდება და დიაგნოზს თავად დაუსვამს და წამას გამოუწერს, ესეც მისი პასუხისგებლობაა. თუ ის ჩათვლის, რომ ამ ადამიანს სჭირდება დამატებითი, მაგალითად, სისხლის საერთო ანალიზის გამოწვევა, ხა ბოლოს დაბოლოს თუ პაციენტმა დაურეგა და უთხრა, რომ მას აქვს სიცხე და რამოდენიმე ხველა აქვს და ექიმმა უთხრა, რომ იცით რა არის, მოდი ჯობია, რომ ანალიზები აიღო და ანალიზებთ ერთად გაგსინჯავ, ხა ესეც მე მგონი ნორმალური ხედება. არა, ტელეფონზე ხა კონსულტაციის მიღება პრობლემა არ არის. რაც შეეხება ხა მიმართვას ტელეფონში ვერ გადასცემს, იმიტომ რომ ფაქსი არა აქვს იმას, რომ მიიღოს. არა, ერთ მერე მოიკითხავს და წაიღებს. ეგრეც ყოფილა და ყველაზე საინტერესო რა. სამ ამბულატორიაში ჩვენ როცა სპეციალურ რეპორტაჟს ვაკეთებით, სამ ამბულატორიაში ვიყავით, ფარცხმად, ვაბზუ, ბოხვაური, სადაც ექიმები არ დაგხვდნენ. არ აქვს ექიმებს ვალდებულება რომ ამბულატორიებში იყვნენ. ახლა არ დახვედრის თემაც ცოტა ისეთია, იმიტომ რომ როდესაც ექიმი უბანზე მუშაობს, ანუ ვიკითხეთ მიზეზი და აი ანუ ავადმყოფთან ყოფნის მიზეზი არ ყოფილა, აი მაგალითად იყო რომ თქვა უამინდობა. მაგის ყველაზე იური გასარკვევი არის ნებისმიერ დროს პირადად დაუკავშირდეთ ექიმს იმ დროს. მე მგონი ყველაზე ლოგიკური პასუხს მივიღებთ. იმიტომ რომ სხვა თუ არაფერი ესეც რო ვიმუშაოთ ექიმის მუშაობა პაციენტთან, ეს არის ასე ვთქვათ ექიმის და პაციენტის სამუშაო და ბოლოს დაბოლოს ექიმა ისიც რო თქვას, რო თქვათ იყო ვასახო მედიკთან და რატო იყო ისიც რო არ თქვას, ესეც შეიძლება საექიმო საიდუმლოებაში გადიოდეს. ახლა იმაზე რო ექიმი კონკრეტულად ვასახო მედიკთან რატო იყო და რასაკეთებდა ამ თემებზე, ასე ვთქვათ. არა, უბრალოდ საუბარი არის იმაზე რომ ექიმების ანუ ზოგადად ითავსებენ ექთნები ექიმების ფუნქციებს, იმიტომ რომ ხშირად არ დადიან და ეს გამოწეულია იმით, რომ ის ექიმები, უგნის ექიმები არიან, თქო, სასწრაფოში, თქო, სხვა კლინიკებში დასაქმებული, მათ აქვს დროის პრობლემა. მე ერთ რაღაცას გეტყვით, ექთანს აქვს მისი უფლებამოვალეობები, ექიმს აქვს მისი უფლებამოვალეობები. ახლა თუ კი ვინმე, თქო, მოქალაქე თავად აძლევს, არ ვიცი ახლა კონკრეტული შემთხვევის გამიჭირდება საუბარი, იმიტომ რომ მაშინ მე ფაქტი მჭირდება და ამ ფაქტზე ვისწავლი, მაგრამ ზოგადად ახლა ადამიანი თუ კი ვიღაცა ექიმს იმაზე მეტ რჩევას ეკითხება, რაც არ უნდა კითხოს და უნდა კითხოს ექიმს, მასე მაგალითად ადამიანი შეიძლება ექიმბაშთან წავიდეს და მისი უკუნალოდ მაგაზე მე პასუხის გაცემა გამიჭირდება, მაგრამ ის რომ პრობლემა გვაქვს, კადრების დეფიციტი არის, ერთად ექიმები არიან სხვადასხვა სამსახურში, ზოგადად გეტყვით პირდაპირ გეტყვით ლახვილად, პრობლემა ის არის, პრობლემა ის არის, რომ ზოგადად ექიმების პრობლემა საერთოდ არის საქართველოში. პრობლემა ის არის, რომ მაგალითად ყველაზე კარგი და იდეალური გამოსავალია, თუ კი არა, თვითონ კვალიფიციური ექიმების პრობლემა არის. ეს გეტყვით რატო? ყველაზე კარგი გამოსავალია, თუ კი სოფელში იმუშავებს ადგილობრივი მცხოვრები ექიმი. მაგრამ სამწუხაროდ არის ძალიან ხშირი შემთხვევა, როდესაც ფიზიკურად არ არის სოფელში კვალიფიციური ექიმი და როდესაც თქვა თაგერ, ან მეზობელი სოფლის მაცხოვრებელი, ან შეიძლება რაიონული ცენტრში მაცხოვრებელმა შემოიტანა განაცხადი და სახელმწიფო იმის გამო სოფელი საერთოდ არ დარჩენილი ხო მომსახურების გარეშე. ახლა მაგაც არ არის გასაკვირი, რომ იქ არის გარკვეული ტრანსპორტირების მომენტი და დარწმუნებული ვარ ნებისმიერი ექიმი იმ პირობებით, როგორც დადის თქვა სატრანსპორტო საშუალება სოფელში, თქვა ჩამოაყალიბოს იმ მოსახლეობასთან ურთიერთობის თქვა ნახვის გრაფიკები, თქვა ბინაზე გასვლა, პატრონაჟია და რაღაცა, გარკვეულ ინდივიდუალურად იქნეს ეს ისა ჩამოყალიბებული. ახლა არც ის არ არის გამორიცხული, რომ შეიძლება თქვა გარკვეული ექიმს კონდეს
Cât și tăușeba, cât ansastra poștii ar găsi da, cât îmi sopelte an condes, mulți strigăbuli este înclam. Mihore temazare, roșia să mă pira dat. Și am făcut niște amtelobiș problema, dar ce deva mi-ar trebui, e sarari. Se tica da udă velișin trăda, strule bitaiuș fula ce mizliat, cât da u cafșir de ekims, și au atâh mașe cu drum, mi vede da, gidet cauve sinjodat, cât mi-ar trebui temaz mă va gor. Tu că mi-ar amude nimi vizit îmi condă ekim tând dat, cât răgat să mă te vede kit xamac, strule axla. Este sarari găsa cu diro, și leva telefon zet, cauve sau broda, bitume de Iți nici ce mi iți ce mi te-am tăiat obiți gomare obada. Ca să te gavi. Ai magal te parți cum istem și are egeti problema. Am zemu parți cum și are ambulatorie. Am gândit să pun și o parți cum și e greț de bol ambulatorie și cu ea și ertel da dien. Nu s-a hlbam tu cum a opul în toroc și la tunde de rogurți ca icoa. Rogurți e ctan mă uit hra. Este bam. Adgilobriu, heli suplebist, ho, nitrom, cu ireși, ert, ha, uite, ja, da, tu sami s-o să ne zahat, opul la șir, ta, ha, buli, rogur, picro, dar este oarat, ca simi s-au ținut, bum, Mă să hlăbă, it host, cu poziția cu interese, s-rom. Vela sopel și host, spiruela de, cu travața, punct e birom, iudne, gaes, inginene, kims. Dar atunci, nico s-a contactat informația, arăt, ho, laser, tulia, rogur, ți-a mâncit, dar a. Sopele bi sunt vreo lesoba și are riu. Martale, ghițat, calabătonato, me, gulahtila, dar atunci mi-e mițnobda, Mă pierdat aflat că nu ați haide vreo sani to, sroliat chia, nebismieri informații, istuvis, nebismieri șetrovi, nebistuvis, facturate, nebismieri, tweet martul obița nicneva, tu nu sahle obița, țina da de bebiță, nebismieri, tu ca tu ia se bebiță, ia se tragața, tu ca Ceganați am bodiră, sahem si po, am șeschi două sachete, si mitor meu, pirulec și urat revis cu și osmo sahle oba. Tu ca este Mă sahure, mă sahle oba, mă vermidis, ce-a tot rom, e sari, nebismieri, ce-a tagat, nu problema, Da, să agităm zătari, ne pismeri și întoarce ei sau los. Ani, problemă. Hello, la ce e ceva? Să le băiem măcalapite chartul obițar. Vasa Homeric, mă rog, romelii mei soplis problema. Și evi sau lucruri, și mei tavadim soplidan modiode sunt, este problema. Și eu am zis, ce e heba, tu ca te chimebis, tu ca te priga, oi la perita, ca și rebuliari, ca cu harceptan, oi la perita, ca și rebuliari, mă rog, es harcebi, martla sunt, e osca martlebul. Aha, emitorul, tu ki, carcoul, tu ca situația, e o sopel. Romel soplis, tu ca schoro, tu ca registrele rebuliari, tu ca ormuzdati, complima gram, fizicura, tu ci tro, am denit arare, dar e nagleb. Sahem se bun gastuios harci, da, ica, icos echimi, romil echimi stand, tritoni soplis mascoreveli, telic, irisganul obașii armiuides, mitumedes, ucit romil. Soplis echimi, sunt sahureva, arari, gindatoare, mi-i vide de damis ostia, bănuiesc. Esari, asa e cu atât, arki ojahi echimi, esari, arki mi martveli, mi-i ce problema asta, med, cu atât, asa e cu atât, tamagualia neps. Da, mehmare baro, am ragamocule, vei pierdeva, stori mi martule, vei mamces. E sari, asa e cu atât, pro, ai, gekmi, urim, sahure, bistema. Ho, șoale, coli, romeli, spactura, me mehmare ba, plus sedmet, da, sarda, vi harjo, da, sahem se o programă, mon cu antes. Ho, tu sa rog, ce stoi na rehmare, bit, nu sa ministru zgulis, pa pașem, to, și marcior, zad, gulobri, tweet martul obasat, sim, tom rom, rogor, cu ea, unii martul, țalien, ortulim, gomare, oba, ambulatorie, și hvela ze, vidi problema, i sarum sueli, certele, vidi, cum s-arsa, dar arse, bobs, rad, Genea asta, dacă au și rebu probleme, să-ți cunit, Acolo, mi-au tuliro, sahem si poțalia, nu șelu, proiect sa horțiele, spirul legendat sui schoriu, da, mama valci, dar tu nebuli, ori tu chira gata sa harvize biare, operatorul te chema măsură buli. Talent din Matluba, meșe ca centru, ce niște umari, ca să ți-o luăm sa hurbi sa aget, a zguri sa mhariu centru, e sub procesul, mă adgile vasul, homericesc, ca de ce marce, anime, mama valci, a hotrapte.